არა დღეს ხო ხარ თქო მარტო არა? უკვე აღარ ვარ მარტო. აი და მოგივიდა ეხლა გთხოვ ნუ. თქო, კაი. დღეს ხო ხარ მარტო და? შეგეძლო არ გეთამაშე მომისმინე, მომისმინე თუ დედამაკ მოტყუნე, სერიოზულად გეუბნები, ელე არ მინდა რომ ნახოს. რა გონია რომ გატყუებ ეხა? გთხოვ რა მოგივიდა რა არის ნუ. ნუ კარგი ხო რა ფოტო. ნუ არაფერი, ნუ რაღაც ფოტოა ჩეულებრივი, სელფი გადაიღო გუში, მაგალითად პიჟამოში პლუტო ეხატა ამსელს, ნუ რა მოხდა მე რა? გადავცვალოთ და მორჩანო. პლუტო? პლუტო ხო მულტფილმში ვარ, რა მნიშვნელობა? ლეო, რამდენი წლისაა? წლისაა, კაი ხა. გადავცვალოთ და გეხოცები რაღაცა უთხარით ამას რა არის? რა მოგივიდა რა? ხლევდები ამ გოგოს. აი, მომისმინე 15 წუთი მეტია. ძალიან უცნაური თამაშია, ლეო. კაი, მომისმინე. ლეო,